General Majori Vahtan Kaparadzea, ჩვენთან ერთად პირველ რიგში დავიწყებთ მასთან საუბარს, რა თქმა უნდა, რუკასთან მოგესალმებით, ბატონო. გენერალო, მადლობა რომ მოხვედით. მოგესალმებით, მოწესრიგეთ. მოკლედ, ვნახოთ გეოგრაფიულად ვინ როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში ჩაერთოს ამ კონფლიქტში, რა არის თქვენი პროგნოზი ამ დროისთვის, ვიდრე ზოგადად ანალიზს გავაკეთებთ ისტორიული მაგალითებით. Ჩემი პროგნოზი არის, რომ რაღაც პერიოდში ალბათ გაიზრდება ტერორისტული საფრთხეები ქვეყანაში. ისეთ ქვეყანაში, რომელიც მხარს უჭერს ისრაელს, ან ისეთ ქვეყნებში, სადაც არიან ისრაელი და მუსლიმი მოსახლეობა ერთად. Ამ ქვეყნებში შეიძლება მივაკუთვნოთ ეგვიპტე, სადაც ბოლო მაგალითი იყო პოლიციელმა, რომელმაც ცეცხლი გაუხსნა ავტობუსს, ისრაელი ტურისტები წავსი ავტობუსს და ორი ისრაელი ტურისტი დაღუპული. Irani, რომელიც უშუალოდ ირანში არ მოხდება არაფერი, მაგრამ ირანმა გამოუცხადა მხარდაჭერა ჰეზბოლას და ამავე დროს ირანის მხარდაჭერა შეიძლება გადაიზარდოს გარკვეულწილად დაპირისპირებაში, ისრაელ-ირანის დაპირისპირებაში, რომელიც შეიძლება იყოს, შეიძლება გადავიდეს გარკვეული გარკვეულ საზღვარს იქით და შეიძლება რაღაც კინეტიკური დაპირისპირებაც მოყვეს აი ამ მხარდაჭერას. Და გვაუწყდება ასე, რომ უკაცრავად ირანის მხარს უჭერს ჰეზბოლას, რომელიც ასევე აქტიურად არის გააქტიურდა ისრაელის ჩრდილოეთით და რომელიც მხარს უჭერს თავისთავად ჰამას. Და შესაბამისად ირანი შეიძლება იყოს ჩართული ამ მიმართულებაში. ბელგია, საფრანგეთი, ეს ქვეყნები, რომელიც ტრადიციულად ტერორიზმის საფრთხის მატარებელი ქვეყნები არიან, სადაც ძალიან დიდი რაოდენობით არიან როგორც ებრაელი მოსახლეობა, ასევე მუსულმანური სამყაროს წარმომადგენლები, მუსულმანი მოსახლეობა და დაგვაუწყდება, რომ უკვე გარკვეული შეტაკებებიც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და კანადაში ებრაელებს ადგა ებრაულ თემსა და მუსულმანურ თემს შორის. ეს რაც გვეუბნება, თუნდაც ეს შეტაკებები, რომ გეოგრაფია ამ კონფლიქტისა შესაძლოა გაიზარდოს? Შესაძლოა გაიზარდოს, მე არ გულისხმობ ცხელ ფაზას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შესაძლებელია გაიზარდოს ტერორისტული აქტების რაოდენობა მიმართული ისრაელის ან ისრაელის მხარდაჭერი ქვეყნების წინააღმდეგ. აი ეს ამოცანაც, აი ეს ამოცანაც ნამდვილად იდგა აი ამ ოპერაციის წინაშე. Უნდა გვაუწყო, ეს არის ტიპიური რეიდი, ტერორისტული რეიდი, ამოცანით. იქ არ იყო ამოცანა ტერიტორიების დაკავება, იქ იყო ამოცანა, რაც შეიძლება მეტი მძევლის გადაყვანა ღაზას სექტორში, რადგან ვინაიდან შემდგომში ღაზას აი ამ მძევლებს ვაჭრობის ერთი, მეორე თავიანთი ჰამასის მოძრაობის კიდევ ერთხელ პოპულარიზაციისთვის და კიდევ ერთხელ მთელი მსოფლიოს მუსულმანურ სამყაროს გაერთიანების ცდელობისთვის. Ну და გვაუწყდება, რატომ არის ესე მნიშვნელოვანი მძევლების რაოდენობა ღაზაში. Გახსოვთ რამოდენიმე წლის წინ ერთი ებრაელი ჯარისკაცის გასანთავისუფლებლად 1000-მდე პალესტინელი ტყვე გამოუშვეს ისრაელის ციხიდან და ამდენად ძვირად უღირთ თითოეულ თავის მოქალაქე, როგორც ისრაელს, ასევე იმ ქვეყნებს, რომელიც მოქალაქეებიც შეიძლება იყოს. ისრაელის გაცხადებული პოზიცია, მათი მთავარი იდეოლოგიაა, რომ არტოვებენ თავიანთ მოქალაქეებს განსაცდელში. მოდით კიდევ მეორე რუკა ვნახოთ და ამავე დროს აუცილებლად უნდა გკითხოთ, როგორ მოხდა ეს სასტიკი სიურპრიზი ასე მოულოდნელად, რომ განხორციელდა ასეთი მასშტაბით. Მუდმივად ისმის კითხვები და ამასთან დაკავშირებით თეორიებიც გვესმის, ხო, ისრაელის დაზვერვაზე, ვიცით როგორი ძლიერია და აუცილებლად უნდა გკითხოთ ამ თეორიებზეც. თითქოს ეს ყველაფერი წინასწარ შესაძლოა ცნობილი ყოფილიყო, მაგრამ გარკვეული, ასე ვთქვათ, მიზნებიდან გამომდინარე ისრაელს ეს დღევანდელი სიტუაცია შესაძლოა ჰქონოდა მისავე გეგმებში. არ ვიცი, ეს არის თეორია, რომელიც არსებობს, მუსირებს და გვინდა რომ თქვენ უპასუხოთ. როდესაც ერთი ადამიანის სიცოცხლე ამდენად უღირს ისრაელს, არ ამგონია რომ აი ეს თეორიები შეიძლება იყოს ხარდაჭერილი. რა თქმა უნდა, მათ არსებობის უფლება გააჩნია. თქვენი კითხვა ალბათ უფრო ეხება, უნდა დაუსვათ ისრაელის დაზვერვას და ალბათ დაიწყება მოკვლევა აი ამ როცა დასრულდება ეს ცხელი დაპირისპირება, აუცილებლად გაკეთება მოკვლევა და გამოჩნდება რივის ბრალი იყო ეს. ეს იყო დაზვერვის ბრალი, რომელმაც ვერ დაადგინა დროულად აღნიშნული ოპერაციის მომზადება და განხორციელება.
tu im operatorul sam sahurem izvali, vi sad zadazuram informacije mijac od da mat kvat ver da ga i tvalisne zagnišnul sa dazuru informacije. Dazuru arsu es aram tkice, vegoc mogu sa dazuru koltu dvara utops. A iz dvara utopi ramdan tiho, arse ovda da ramdan nekne ga tvalisne boli. Pan Martu lobis romelet abze iho čavadna es kasar koje vija. Tija, es gajir koje va, uci vebodat gajir koje va. Tito na čehva gaza sektos, rastar mu adgen. Pirvali kši vidre aukcer zogadat teritoriju lad sadra, še dacă ebas conda adgili, rogor mohta iaragi, aseti maștaburi iaragi, Gaza sectorși. Gaza sectorși iaragi, ședio da, sa saidum luara, tuton ațați armoi din martivi tipis iaragebs, magam tes iaragi, ședio da, ședio da, Egiptidan, ședio da, Zuidan, atcum de contrabandul Sahit, da, aia care se erti sa intereso pasaji, albatrom sa-ți hazga usmen, trebuie să-ți arahsene, atom ca ce se heba, იმ გვირაბების სისტემას, რომელიც ძალიან არის განვითარებული Gaza სექტორში, რომელიც რამოდენიმე ასეულ კილომეტრს აღწევს და რომელიც გამუდმებით ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხეთ ითვლებოდა თავის დროზე ისრაელის შეერაღებული ძალებისთვის და მუდმივად ახორცებდა მათზე ზემოქმედებას. Ერთ-ერთი დადგენილი გვირაბი, რომელიც იყო ხელოვნური გვირაბი, გათხრილი და რომელიც იყო განადგურებული, შესული იყო დაახლოებით 3.5 კილომეტრის სიღრმით ისრაელის ტერიტორიაზე. Და მეორე, ეს არის კიბერსივრცე. Მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ იმდენად კარგად იყო ორგანიზებული, იმდენად კარგად იყო სინქრონიზირებული აღნიშნული ოპერაცია, რომ გამორიცხულია, რომ იქ არ ყოფილიყო რაღაც გარკვეული ჰაკერული დარტყმები, კიბერ დარტყმები ისრაელის თქვა სისტემებზე, თავდაცვის სისტემებზე, რამაც გამოიწვია გარკვეული დაბრმავება აი ამ სისტემების, განსაკუთრებით იმაზე, რომელიც განლაგებული არის ღაზას სექტორის საზღვარზე. Ნუ და გვაუწყდება, რომ ჯერ იყო ის ანუ მკვდარი ზონა, ანუ აკრძალული ზონა 50 მეტრი თავიდან, შემდეგ გახდა 150 მეტრი, დღესდღეობით სამე მოხდება იყო 300 მეტრი ყოველ სიგანით. აი ეს ზონა, სადაც იყო ღობეც, იყო მავთულხლათიც, იყო სენსორული სისტემები და ასე შემდეგ. გასაგებია, რაც შეეხება უშუალოდ მოქმედებებს და საპასუხო რეაგირებას, როგორც ისრაელი ამტკიცებს ღაზას სექტორზე, დასახლებებზე სრული კონტროლი აქვს ამ დროისთვის, მაგრამ არ გამორიცხავს, რომ ტერორისტების ნაწილი იმალებოდეს ქალაქებში. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათი ამოცანა, ტერორისტების ამოცანა არ იყო ტერიტორიის დაკავება. Თუ კადრებსაც დააკვირდებით, ხო, ძირითადად მასა იქ არ არის აღჭურვილობით და მარაგებით და იქ უბრალოდ შეხვიდე დაიკავე ერთი ავტომატი და ერთი მჭიდი და ამას ვერ განახორციელებ. Შესაბამისად, ამისთვის მათი ამოცანა იყო სწრაფად შესვლა, რეიდი, რასაც ქვია, თავის ამოცანის შესრულება და გასვლა ტერიტორიიდან. დარჩენილი პირები, ვინც არიან ამ თვითმკვლელი ტერორისტები, ან არიან პირები, რომელიც უბრალოდ ვერ მოახერხეს უკან გასვლა დროულად, უკან დაბრუნება ისრაელის რეაგირების შედეგად. Ამდენად, რა თქმა უნდა, ეს ტერიტორიები უნდა გაიწმინდოს და მიმდინარეობს, აიხლა მიმდინარეობს ზუსტად აი ამ ტერიტორიების წმენდა. Რაც შეეხება გაზას, უბრალოდ შეგახსენებთ, რომ სირთულეები რაში არის. Წარმოიდგინეთ, რომ ღაზას მთელი სექტორის ფართობი არის 360 კვადრატული კილომეტრი დაახლოებით, თბილისის არის 750-მდე. Ანუ ნახევარი თბილისის ხელა ტერიტორია, სადაც არის 2 მილიონი ნახევარი მოსახლე დაახლოებით. Ანუ ის სიმჭიდროვე, ძალიან დიდი სიმჭიდროვე, ერთ კვადრატულ კილომეტრს დაახლოებით მოდის 7000 კაცამდე. აი ეს სიმჭიდროვე ძალიან დიდ სამხედრო თვალსაზრისით არ წარმოადგენს სირთულეს, აი უკვე ალყაშია მოქცეული, ბლოკირებული ადვილად, ადვილი სამხედრო თვალსაზრისით ობიექტია, მაგრამ აქ ემატება დამატებითი ფუნქციები, რისი იმედიც ჰქონდა და რისი იმედიც აქვს ტერორისტებს. ეს არის სენტიმენტები, მსოფლიოს სენტიმენტები. დღეს სენტიმენტები არის მიმართული ისრაელის მოსახლეობის მიმართ, სადაც მოხდა ეს თავდასხმა და ყველა მხარს უჭერს ისრაელს. Არავინ იცის რა იქნება ეს სენტიმენტები როგორ შეიცვლება, როდესაც უკვე ბავშვების და დახოცილი ქალების და მშვიდობიანი მოსახლეობის და დანგრეული ქალაქის სურათები დაიდება იგივე ალ-ჯაზირას ეკრანზე. აი ამ სენტიმენტების კონტექსტში უნდა ვკითხოთ, უნდა გავმიჯნოთ თუ არა ღაზას სექტორი და პალესტინა, ხელისუფლება ოფიციალური პალესტინაში. 2007 წლიდან 2007 წლამდე ფაქტიურად ღაზას სექტორის ხელისუფლება ჰამასის ხელში არის. De facto.
როგორც მოგზაურ 1993 წელს თუ არ ვცდები, ოსლოს ხელშეკრულებით გადაეცა ეს მთლიანად ტერიტორია პალესტინა და ისრაელმა უარი თქვა მონაწილეობაზე აი ამ აღნიშნულ სექტორში რაღაც გარკვეულ ხელისუფლებაში ან კონტროლში. გადაეცა მთლიან პალესტინელებს. 2007 წელს და მას შემდეგ რაც გაძლიერდა ჰამასი 2008-2009 წლებში ომიც კი ჰქონდათ ისრაელთან, პირველი ღაზას ომი ისრაელთან, მეორე ომი იყო 2014-ში და მესამე 2021-ში, მაგრამ უკვე აი ამ პერიოდიდან დე ფაქტო ხელისუფალი აქ არის ჰამასი. და შესაბამისად, ხო? ისრაელი იტოვებს უფლებას, იტოვებდა ხელშეკრულებით უფლებას, რათა განეხორციელებინა სამხედრო შესვლა ტერიტორიაზე საჭიროების შემთხვევაში და ასევე ნუ დაგვავიწყდება, რომ საჰაერო სივრცე და საზღვაო სივრცე სრულად აკონტროლებს ისრაელი და ნუ დაგვავიწყდება ასევე ის ფაქტი, რომ წყალი, ელექტროენერგია 7-დან 6 გზა, რომელიც კვეთავს, არის ისრაელის კონტროლის ქვეშ. ეს ყველაფერი ახლა დაკეტილი არის ღაზა სექტორისთვის. მოკლედ, როგორ განვითარდება პროცესები, ჩვენ მოგვიწევს ხშირად შევხვდეთ გადაცემის ფორმატში. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ვახტანგ კაპანაძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.